და ერთმანეთს გახდა არ მინდა, რომ მაინც მომიწია რა. ის სამცალ ვაზნას ჩავდებ, ოღონდ ჯერ პისტოლეტს არ გაუკეთებ, ჭიჭ ტყვიები არ ჩადოთ და მით უმეტეს თუ ესია ჩადებული, იარაღში არ ჩადოთ თუ სროლას არ აპირებთ. უშუალოდ გასვლის წინ ჩადეთ იარაღი, თუ მარტო არ ახარ და ვინმე არის. ყველა გააფრთხილეთ, რომ იარაღი დამუხტულია და მერე არ დადოთ. თუ რამეა განმუხტეთ, ნახეთ რომ შიგ ტყვია არ იყოს და რაღაცა არ მოხდეს. ხშირად ხდება ხოლმე ეგეთი რაღაცა. კაი, ამას ეხლა ჩავდე ტყვიები, აი ესეთი ვაზნები აქვს, ტყვიები აქვს. ჯიბის ჩავიდებ. ისევ იარაღზე გავაგრძელოთ საუბარი. ქვემოდან პიკატინის თამასასავით აქვს აი ესეთი რაღაცა. აქ შეგიძლიათ ფანარი დააყენოთ, ლაზერი დააყენოთ. მეტი არაფერი, უკან და წინ აი ეს კორა უკანას ამიზნე. ჰორიზონტალურად რეგულირებადია.